სიცოცხლე ქურდებს, გაუმარჯოს გედედეს. ეს შეძახილები რესტორან ვილა პარკში ხალხზე ძალადობაში მხილებული ომუნის წევრების ქეიფის დროს ისმოდა. უწყვეტი პროტესტის ფონზე მორალურად განადგურებული მოძალადე სპეცრაზმელების განწყობის ამაღლება სანქცირებულმა ხარებამ რესტორანში სუფრის გაშლით სცადა. ეს მაშინ, როცა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის სანქცირებულ შეფს სისტემა თავზე ენგრევა. ვინც ჯერ კიდევ ასრულებს უკანონო დავალებებს, ის რესტორნით საჩუქრდება. ძველ ბიჭებს მას პრინციპდა პოდით თუ გდდ-ს თანამშრომლობს და ნოთა შორის იყო მსგავსი ჩვენც გავიგეთ ეგ ინფორმაცია რომ ვითომ ვილა პარკში იყო იმყოფებოდნენ გდდ-ს თანამშრომლები თუმცა ტყუილია ჩვენთან არავინ არ ყოფილა და არც მსგავსი შეძახილები არ ყოფილა. შინაგან საქმეთა სამინისტროში სრული პანიკაა. ხალხი მიდის, ვინც ჯერ არ წასულა ცდილობს რეჟიმის უკანონო დავალებებს თავის სხვადასხვა ფორმით აარიდოს. პოსტიდან სპეცრაზმის ერთ-ერთი შეფის წასვლა სისტემისთვის საკონტროლო გასროლა იყო. ირაკლი შაიშმელაშვილმა სოციალურ ქსელში პატაკი თავად გამოაქვეყნა და თან საქართველოს და ევროკავშირის დროშები დაურთო. სისტემის რღვევა დაიწყო, ყველა რომ მიდის სამსახურიდან. ყველა სამსახურში დავიდა. ჭავლის ოპერატორები წავიდნენ, შაიშმელაშვილი წავიდა, რა ხდება, გითხარით? ჭავლის მანქანის ოპერატორები რატომ გაიქცნენ სამსახურიდან? ბუნტია უკვე გამოცხადებული. გარბია სამსახურიდან უკვე? ბატონო? შაიშმელაშვილი რატო წავიდა? ვერ გეტყვით, არ ვიცი. უკვე ძალიან ბევრი. შაიშმელაშვილი რატო წავიდა? ბუნტი რატომ არის ასეულებში? რა ხდება? აღარ უნდა ამ ხალხს დავალებები შესრულება? შაიშმელაშვილს არ უთქვამს რეალური მიზეზი, რის გამოც უცვლიანი მუშაობის შემდეგ სისტემა დატოვა. ის წლების განმავლობაში სპეცრაზმის ოპერატიული დაგეგმარების სამსახურის შეფი იყო. ვინც სისტემა კარგად იცის, ამბობს, რომ შაიშმელაშვილი ხალხის ასეთი განსაკუთრებული წესებით დარბევის წინააღმდეგი იყო. დააპროტესტებდა მომიტინგეების წინააღმდეგ დაუდგენელი ქიმიური ნივთიერებების გამოყენებას. ეს დარწმუნებული ვარ, თქვენს დარწმუნებული იყავით, გააკეთა იმიტომ, რომ შევიდა მინიმუმ 50 ჯერ, შეიძლება 100 ჯერაც თავის ხელმძღვანელთან, ანუ გომელაურთან და უთხრა მას, რომ ეს არის სასტიკად დაუშვებელი. მაგრამ იმან უთხრა, რომ არ მაინტერესებს, შენ რას ფიქრობ? ასე ჭირდება ბატონ გრიგორიჩს თუ ბიზნესს და უნდა გამოიყენო. შაიშმელაშვილი მარტო არ წასულა. შინაგან საქმეთა სამინისტროს სანაპირო დაცვის სამსახურის ყოფილი მაღალჩინოსანი ყვება, რომ ხარებას და გომელაურს დარბევაზე პასუხისმგებელი პირების გარდა გაექცა წყლისჭავლის სატყორცნი მანქანების ოპერატორები. გამოცდილი კადრების ნაცვლად სპეცტექნიკას ხვები მართავენ. ეს ეტყობა მათ მოქმედებებსაც. ორი დღის წინ სპეცტექნიკიდან წყლისჭავლი მომიტინგეების ნაცვლად სპეცრაზმელების შეკრების ადგილას გაისტყორცნა. გააპროტესტებ ის, რაც ხდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელების მიერ უკანონო ბრძანებებიდან გამომდინარე, ხალხის ჩვენი ქართველი მოსახლეობის დარბევებთან დაკავშირებით. ესენი არიან ძირითადად სპეციფიკური თანამშრომლები, აი წყლისჭავლის ჯგუფის თანამშრომლები და არიან ის თანამშრომლები, ვინც უშუალოდ მონაწილეობდნენ დარბევებში. სპეცრაზმი უკვე ვაღამეა ქუჩაშია. დასდევენ ახალგაზრდა მომიტინგეებს. ქუჩაში სცემენ, იტაცებენ მათი შვილების თანატოლებს. რესურსი აღარ აქვთ, ფსიქოლოგიურად გატყდნენ და ძალები ეცლებათ, ამიტომ სამსახურიდან წასვლის მსურველ ხალხს მოკვლით ემუქრებიან. ხარებას დაჯგუფება მათ გაუსწორდათ სასტიკად. აღნიშნული თანამშრომლები არიან სასტიკად ნაცემები. მათ არ აქვთ ბოლომდე ამ სპეცნაზების იმედი და მაქსიმალურად ხდება კონტროლი, რათა არ მოხდეს თანამშრომლების გადინება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომლები ამბობენ, რომ ახლა ოლიგარქის ომუნის რიგებში დიდი არეულობაა. ბუნტია მესამე და მეოთხე ასეულებში და დაქვემდებარებული პირები ხელმძღვანელებს აღარ ემორჩილებიან. ბოლო მონაცემებით გომელაურის ომუნი 50-მა პირმა დატოვა. სპეციალურად დატრენინგებული ადამიანები, როგორც მუშაობენ ხოლმე და ექვემდებარებიან, ესე ვთქვათ, უფროსის ხშირ შემთხვევაში უკანონო ბრძანებას. ადამიანების რიცხვი არც თუ ისე დიდია. შესაბამისად, ეს ვერ უზრუნველყოფს სახელმწიფო ამ ადამიანებს ინსტრუმენტ და ვერ გამოიყენებს, რომ დაამყაროს ავტორიტარიზმი. სისტემა შიგნიდან იღროვა, არ უნდა ამ ადამიანებს უკანონო დავალების შესრულება. ემსახურებთ თქვენ ქვეყანას, ვიცი გაქვთ დადებული თქვენი ქვეყნის წინაშე და არა ერთი კონკრეტული ხარებას წინაშე და ერთი კონკრეტული ოლიგარქის წინაშე. გუშინდელი აქცია იყო პირველი, რომელმაც დარბევის გარეშე ჩაიარა. წყლისჭავლის ომუნი ბოლო რამდენიმე დღეა ეფექტურად ვეღარ იყენებს. ახლა პარლამენტის ეზოდან სახანძრო მილებით ასხამენ წყალს აქციის მონაწილეებს, რადგან წყლისჭავლის მანქანის ოპერატორები აღარ ყავთ.